მოგესალმებით, ეს გადაცემა კვირის აქცენტია. მე ჟურნალისტი თაკო ფეიქრიშვილი ვარ. დღევანდელ გადაცემაში კორონავირუსის პანდემიის შესახებ ვისაუბრებთ. როგორია საწოლ ფონდი, რა შეზღუდვები მოქმედებს რეგიონის მოსახლეობისთვის და რას გეგმავს ადგილობრივი ხელისუფლება, უკუცმოდ სამცხე-ჯავახეთის ხელისუფლება. სამცხე-ჯავახეთში სახელმწიფო რწმუნებულის აპარატის უფროსი გიორგი მიქელაძე გვეყოლება დღევანდელი გადაცემის სტუმრად. მოგესალმებით, გიორგი, მადლობა რომ გვერთვებით გადაცემაში. მოგესალმებით, მადლობა თქვენ მოპატიჟებისათვის, მივესალმები თქვენს მსმენელს. ავიწყოთ საუბარი იმით, რა მდგომარეობა ახლა კორონავირუსთან დაკავშირებით რეგიონში. დღეს რამდენი ინფიცირებული ყავს გარდაცვლილების რიცხვი თუ გაიზარდა და გამოჯანმრთელებულების? დღეის მდგომარეობით რეგიონში პირველი ინფიცირებული და მოყოლებული სრულად 2063 პირია დაფიქსირებული ინფიცირების შემთხვევა. ამ დროისათვის გამოჯანმრთელებულია 710 პირი, ხოლო სამწუხაროდ რეგიონში დაფიქსირდა 18 ინფიცირებული პირის გარდაცვალება. აქედან ბატონო? დღეღამის განმავლობაში 18 პირი? არა, მე სრულად პერიოდს გულისხმობ, სრულ პერიოდს. დღეგამის განმავლობაში გარდაცვლილია ერთი პიროვნება ახალციხის მუნიციპალიტეტში, 77 წლის მამაკაცი გარდაიცვალა. ხოლო დღეღამის განმავლობაში გამოჯანმრთელებულს რაც შეეხება, გამოჯანმრთელებულია 85 პირი. ინფიცირების შემთხვევაში დღეღამის განმავლობაში დაფიქსირებულია 86 პირის ინფიცირება. 96 პირის ინფიცირება. 96-ის. კი ბატონო, რამდენს აქვს გიორგი მძიმე მდგომარეობა ამ ინფიცირებული პირების გან, არა მხოლოდ დღეს ბოლო 20 საათში დაფიქსირებული შემთხვევების, არამედ მთლიანად, ვინც ახლა მკურნალობს და ვისი შემთხვევაც აქტიურია? აქტიური შემთხვევები, ანუ გამომდინარე იმ ციფრებიდან, რაც მოგახსენეთ, დღეის მდგომარეობით 1325 პირამდეა აქტიური ინფიცირების შემთხვევა. აქედან ძირითადი 1000 ინფიცირებულამდე მკურნალობს ბინაზე, ან COVID სასტუმროში, ხოლო დანარჩენი სამედიცინო დაწესებულებებში არიან გადანაწილებულები. გამომდინარე იქიდან, რომ ეს პირები არიან ქვეყნის მასშტაბით სხვადასხვა სამედიცინო დაწესებულებებში გადანაწილებული, ასე კონკრეტულად ყველა პირზე სამწუხაროდ არ მაქვს შესაძლებლობა, რომ მათი მდგომარეობაზე ინფორმაცია მოგაწოდოთ, მაგრამ ძირითადად გეკნება ალბათ მონაცემი პროცენტულად, რამდენი ადამიანია თქვა მძიმედ, რამდენი აპარატზე. ძირითადი რა მონაცემებიც გვაქვს, არის საშუალო დონის სიმძიმეები, რაც კლინიკაშია მოთავსებული, და ალბათ 10%-მდე მძიმედ შეიძლება შეფასდეს. ეს არის ჩვენ რა ინფორმაციას ვფლობთ, იმიტომ რომ როგორც მოგახსენეთ, ქვეყნის ყველა სხვადასხვა კლინიკაში არის ჩვენ რეგიონში დაინფიცირებული პირები მოთავსებული და ამიტომ ესეთი სრულყოფილი ციფრის თქმა ცოტა გამიჭირდება, რო გითხრათ. იბეთრო, გარდაცვლილებზე მინდა კითხოთ, მთლიანობაში რეგიონში 18 გარდაცვლილი ყავს, თქვით და რაც იყო შემთხვევები, როცა რეგიონში დაფიქსირდა გარდაცვლილება, ნუ კონკრეტულად რეგიონში არ იმყოფება და პირით თქვა ერთ-ერთ საავადმყოფოში იყო თბილისის ან სხვა ქალაქის და არ ჩაითვალა ჩვენი რეგიონში გარდაცვლილა და ნუ რისი რა კრიტერიუმების მიხედვით ითვლება, როგორ თვლით გარდაცვლილებს, ვინ არიან ჩვენი რეგიონის და ვინ არა? რატო ხდება ისე, რომ ვიღაც ჩვენი რეგიონიდან არის, თუმცა ჩვენთან არ ითვლება სწავლდება? ეს ცოტა არ იყოს უხერხულისას აღბრუა ძალიან, როდესაც გარდაცვალებაზე ციფრები ვცხოვრობ, რა თქმა უნდა, ყოველ თითოეული ჩვენი მოქალაქის გარდაცვალება ძალიან მნიშვნელოვანი და სამწუხაროა და თავისთავად გულთან მიგვაქვს. ეს მივხვდი თქვენ რა შემთხვევებზე საუბრობთ, იყო ეს არის სტატისტიკა, ეს არის სტატისტიკა, რომელსაც ვიყენებთ ხოლმე თქვა, როგორ დაგვაზარალა ამ ვირუსმა. რა თქმა უნდა, იყო ერთეული შემთხვევები, რომლებიც დაფიქსირდა გარდაცვალება, იყვნენ ჩვენი რეგიონის მაცხოვრებელი, ან ასე ვთქვათ, მისამართით, ოფიციალური მისამართით იწერებოდნენ ჩვენ რეგიონში, მაგრამ სრული კლინიკური გამოვლინებაც და ასე ვთქვათ, შედეგიც დადგა ჩვენ რეგიონის ფარგლებს გარდა, ამიტომ თუ რეგიონში არ დაფიქსირდა ინფიცირებაც, შესაბამისად რეგიონის სტატისტიკაში ვერ ხვდება და შესაბამისად ეს სტატისტიკის გარეთ ხვდება, მაგრამ ეს სტატისტიკა ამ შემთხვევაში არაფერს ცვლის. ეს ერთეული შემთხვევები იყო, კიდევ ისეთი შემთხვევა, როდესაც
თვლიდნენ, რომ ქონდა სიმპტომები და გარდაიცვალა, მაგრამ ამ პირებს არც ტესტი ქონდათ გაკეთებული და ოფიციალურად COVID ინფიცირებულებად არ იყვნენ დაფიქსირებული და შესაბამისად ვერ მოხვდებოდნენ ამ ციფრებს. კიდევ ერთხელ გამეორდები, რომ რა თქმა უნდა ეს, როდესაც ადამიანის გარდაცვალებას ეხება საკითხი, რა თქმა უნდა ეს ციფრები ვერ იქნება და ეს ისეთივე სამწუხაროა თითოეული გარდაცვალება ჩვენთვის და ჩვენ მიტომაც ჩვენი რეგიონის მაცხოვრებლებს. რა თქმა უნდა, ყველას გარდაცვალება ძალიან სამწუხაროა მთელი საქართველოსთვის. გერგი, როცა პირველი რამდენიმე შემთხვევა დაფიქსირდა რეგიონში, მაშინ ძალიან აქტიურად დაიწყო ინფიცირებულთან კონტაქტების მოძიება. ვამბობდით, რომ თქვა მოძიებულია 119-30, ნუ სხვადასხვა რიცხვები და ამის მიხედვით ვცდილობდით, რომ შეგვეკავებინა ამ ვირუსის გავრცელება. ახლა რამდენად გართულდა, იმიტომ რომ მოიმატა ძალიან, ხო, შემთხვევა 10 ერთეულით მოიმატა შემთხვევებმა. ახლა რამდენად რთულია ინფიცირებულთან კონტაქტების მოძიება და თუ ახერხებთ მაინც ან ხო არ შევწყვიტეთ კონტაქტების მოძიება? რა თქმა უნდა, რაც უფრო იმატებს ინფიცირებულთა რიცხვი, რთულდება მიკვლევადობა იმ პირების, ვინც მასთან კონტაქტში იმყოფებოდა, მაგრამ არ შეჩერებულა ძალისხმევა, თითქმის 24 საათიანი სამუშაო რეჟიმით მუშაობს ადგილობრივი ჯანდაცვის სამსახურები, ხდება მიკვლევადობა ინფიცირებულთან პირდაპირ კონტაქტში მყოფი პირების. ეს ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, მძლავრი იარაღია ინფიცირების გავრცელების წინააღმდეგ, იმიტომ რომ ყველაზე მაღალი რისკის მატარებლები თავისთავად ის პირები არიან და ინფიცირების მიმართ, რომლებსაც კონტაქტი ჰქონდათ ინფიცირებულებთან, და თუ ამ პირებს მალე დროულად მივაკვლევთ და მათ თვითიზოლაციაში ან კარანტინში გადავიყვანთ, შესაბამისად ისინი აღარ გახდებიან ინფიცირების გავრცელების წყარო. და ამიტომ ძალიან აქტიურად მუშაობთ, დღევანდელ დღესაც 155 პირია ინფიცირებულთან კონტაქტში მყოფი, მიკვლეული და გადაყვანილი თვითიზოლაციაში, და დღეის მდგომარეობით რეგიონში სრულად 1792 პირი იმყოფება თვითიზოლაციაში. აქედან გამომდინარე, მინდა აღნიშნო, რომ აქტიურად მუშაობენ ჯანდაცვის ადგილობრივი სამსახურები და ცდილობს, რომ მაქსიმალურად, ასე ვთქვათ, მეტი პირს მივაკვლიოთ, ვისაც შეიძლება კონტაქტი ქონდეს და ვინც მაღალი რისკის მატარებლად ითვლება. და ამისთვის მინდა საზოგადოებასაც მოუწოდო, ხშირად არის შემთხვევები, არ თანამშრომლებენ სხვადასხვა მიზეზების გამო ინფიცირებული პირები. ძირითადად კონტაქტების მოკვლევა ხდება იმ ინფიცირებულის გამოკითხვით და, ასე ვთქვათ, მცირე საგამოძიებო სამუშაოებივით ატარებენ. მსახურები, რომ ეს მიაკვლიონ და თხოვნა გვექნება საზოგადოების მიმართ, თხოვნა გვექნება ინფიცირებული პირების მიმართ, რომ მაქსიმალურად ითანამშრომლონ, რომ დავიცვათ ჩვენი ახლობლების ჯანმრთელობაც და ასეთან პარალელურად შევამციროთ ის ტალღა გავრცელების, რაც სამწუხაროდ მზარდია ჯერ კიდევ. კი ბატონო. გერგი, ამ ბოლო პერიოდში ყველაზე დიდი პრობლემა, რაც შეიქმნა ვირუსის გავრცელებასთან ერთად, ეს არის სამედიცინო დაწესებულებებში ადგილი. ნუ ძალიან ბევრი ამბობს, რომ არ იყო ადგილი, უკან გამობრუნდით, თვითონ საავადმყოფოებიც აღნიშნავენ ამას. ახლა როგორია ჩვენი რეგიონის საწელფონდი, რომელი საავადმყოფოებია COVID საავადმყოფოებად გადაკეთებული, ვის შეგვიძლია რომ მივმართოთ ამ დროს, თუ გვაქვს ადგილი საავადმყოფოში? რაც შეეხება სამედიცინო დაწესებულებებს, როგორც მოგეხსენებათ, პანდემიის პირველ ტალღის დროს და შემდგომ მეორე ტალღის პირველ ეტაპზეც რეგიონში არ ჰქონდა COVID კლინიკები. შესაბამისად სრულად გვიწევდა რეგიონში ინფიცირებული პირების საქართველოს სხვადასხვა კლინიკებში გადანაწილება, რაც გარკვეულ შეფერხებებს იწვევდა თავისთავად. ამიტომ ჩვენი სახელმწიფო წუნებულის ბატონ ბესიკის აქტიური ჩართულობით დადგა საკითხი იმასთან დაკავშირებით, რომ რეგიონშიც გახსნილიყო COVID-ის კლინიკები. როგორც იცით, სრულად COVID კლინიკად გადაკეთდა ახალციხის იმედის კლინიკა, ასევე ჰიბრიდულად შერეული ტიპის კლინიკად გადაკეთდა ახალციხის ევექსის კლინიკა, რომელიც COVID პაციენტებს აცხებულობდა და შესაბამისად სხვა პროფილური მიმართულებებითაც აგრძელებდა, ასევე რეგიონში ნინოწმინდის კლინიკა, რომელიც ღებულობს
კლიენტებს. დღეს მდგომარეობით ამ სამ კლინიკაში გვაქვს 92-მდე საწოლ ფონდი. 92 წარიელი ადგილი გვაქვს, შეგვიძლია თქვათ? არა, ეს 92-ის გვაქვს საწოლ ფონდი, რის მიმართ სამ კლინიკას COVID დადასტურებულებზე და კლინიკებში, ანუ სულ 7 კლინიკა გვაქვს რეგიონში და დანარჩენ კლინიკებში ასევე პარალელურად ფუნქციონირებს ცხელების ტრიაჟის ოთახები, ცხელებით პოპი პაციენტების მიღება. ესეთი გვაქვს 49 საწოლ ფონდი. მზარდი ინფიცირების შემთხვევებიდან გამომდინარე, ჩვენ დავიწყეთ ზრუნვა იმასთან დაკავშირებით, რომ კიდევ დამატებით ჩვენ რეგიონში არსებულ კლინიკები გადავიდნენ ან სრულად COVID კლინიკებად გადაკეთდნენ ან ჰიბრიდული მუშაობის წესზე. ამ ეტაპისათვის მოლაპარაკებები მიმდინარეობს და მოსამზადებელი სამუშაოები მიდის ჩვენი ჩართულობით, როგორც წმუნებულის აპარატის, ასევე რეგიონალური შტაბის და ასევე თავადაზრუნებულს პირადი კომუნიკაცია აქვს ჯანდაცვის სამინისტროსთან იმასთან დაკავშირებით, რომ დამატებით ბორჯომის კლინიკა პირველ ეტაპზე ბორჯომისა და ადიგენის კლინიკები ჩაერთოს როგორც COVID კლინიკებად და შემდგომში ალბათ ასპინძა და ახალქალაქის საავადმყოფოც გარკვეულწილად ან ნაწილობრივ ან სრულად გადაკეთდება, თუ ამის საჭიროება კვლავ დადგება. რა თქმა უნდა, მოთხოვნა დიდია, იმიტომ რომ გარკვეულწილად მოქმედებს ეს ასე ვთქვათ პანიკური შიში ნებისმიერ პირს, რომელსაც გამოვლინდება ეს, რა ქვია, სიმპტომები. შესაბამისად ყოველას ეს ალბათ თვით და თავდაცვის ინსტინქტია ადამიანშიც და როდესაც გებულობ რომ ადამიანები გარდაიცვალნენ, შესაბამისად ჩვენ გვიჩნდება ის ცალ დაუძინდეთ და წინასწარ გვინდა რომ კლინიკაში მოთავსდეთ. სამწუხაროდ ყველა ინფიცირებულის კლინიკაში მოთავსება შეუძლებელია. მედიკოსები თვითონ თავიანთი ასე ვთქვათ იმ გაიდლაინების შესაბამისად წყვეტენ ვისი გადაყვანა კლინიკაში აუცილებელი და ვისი ბინაზე დატოვება და მკურნალობა შესაძლებელია იმართოს ბინაზეც და COVID სასტუმროებში. შესაბამისად 112-ის მედიკოსების გადასაწყვეტი ამ ეტაპზე, ესე რომ ვთქვათ, ის პირები, რომლები მეტად საჭიროებენ ან რომლები საჭიროებენ ზოგადად კლინიკაში გადასვლას. აქედან გამომდინარე, ჩვენ თუ იმის პარალელურად დავითვლით ციფრებს, რომ რამდენი ინფიცირებულიც გვყავს, იმდენი საწოლ ფონდი თუ გვაქვს, რა თქმა უნდა, არ გვაქვს და ვერ გვექნება ამდენი, მაგრამ საჭიროების შესაბამისად მეტ ნაკლებად ვფიქრობ, რომ კლავდებით პარალელურად მხოლოდ ჩვენ კლინიკები ხო არ არის, ასევე იმისი საშუალო. კი, ახლა რამდენი თავისუფალი ადგილია რეგიონში? ამ დროისთვის გამიჭირდება, იმიტომ რომ ეს ძალიან მსვალებადი ციფრია, ყოველწამიერად შეიძლება შეიცვალოს, მაგრამ დღის განმავლობაში ჩვენ ორჯერ ვებულობთ ინფორმაციას დილით და საღამოს. დილით მიღებული ინფორმაციით 8 საწოლი იყო თავისუფალი. მთელი რეგიონის მასშტაბით. რეგიონის მასშტაბით. ჩვენ ახსენებთ, რომ ერთის მხრივ მედიკოსები წყვეტენ 112-ის მედიკოსები სჭირდება თუ არა პირს გადაყვანა საავადმყოფოში, თუმცა მას შემდეგ რაც გადაწყვეტენ, ხშირად პირს თვითონ უხდება, რომ მოიძიოს ადგილი სხვადასხვა საავადმყოფოში, ცარიელი ადგილი რომ გადავიდეს. ჩვენ ქონდა წყალთბილის შემთხვევა ხო ჩვენ რეგიონში, როდესაც საუბარი იყო იმაზე, რომ არ იყო ადგილი და ადამიანი ვერ დაწვა ამ საავადმყოფოში, სწორედ ამის გამო მოხდა, რომ გარდაიცვალა ეს ადამიანი. იყო ასეთი ფაქტი? არ ვიცი, ასეთ ფაქტს მე ნამდვილად ვერ დაგიძასტროთ, იმიტომ რომ ოფიციალურად მე ეს ინფორმაცია არ მაქვს. ეს ესე ვთქვათ, საუბრის დონეზე ბევრი რამ მაქვს ამ საკითხთან დაკავშირებით გაგებული. ეს პირებიც, კონკრეტულად ეს პიროვნებებიც, მე როგორც მაქვს ინფორმაცია, არ იყვნენ COVID დადებითები და არ ქონდა დადასტურებული და იმიტომ რომ ცხელებიანი პაციენტები მივიდნენ და ადგილი არ იყო, რამდენადაც ჩვენთვის არის ცნობილი. არ ვიცი, ოფიციალურად ამაზე ინფორმაცია არ მაქვს და შესაბამისად კომენტარისგან თავში ვიკავ და მიჭირდება პასუხისგაცემა. წერან თქვენ ახსენეთ, რომ მომდევნო ეტაპზე შესაძლებელია დაემატოს ადიგენის ერთ-ერთი ბორჯომი და ადიგენი, ხო, საავადმყოფო COVID საავადმყოფოთ და აბასთუმნის ფილტვის ცენტრზე მინდა გითხრათ, მე ვფიქრობ, რომ ეს ადიგენის საავადმყოფო არისო, რაც ახსენეთ, აბასთუმნის ფილტვის ცენტრი, რომელიც პირველი ტალღის დროს ძალიან კარგად უმკლავდებოდა ამ პროცესს, ასე ვთქვათ, პირველები იყვნენ, ვინც მიიღე
ეს ნუ არა კოვიდიანი პაციენტები, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს ადამიანები, რომლებიც საეჭო იყო, მოგზაურობიდან ბრუნდებოდნენ, საეჭო იყო, ჰქონდათ თუ არა კოვიდი. და გამოცდილები არიან ერთგვარად ეს მედიკოსები, რომლებიც მუშაობენ. აკი იგეგმება თუ არა აი ამ აბასტომის ფილტვის ცენტრის გამოყენება, ამ უკვე გადამზადებული ასე ვთქვათ მედიკოსების ცოდნის გამოყენება მომავალში. იმიტომ ადგილები რეალურად არ აქვს, ხო? აბასთუმნის ფილტვის ცენტრი საკარანტინო ზონად იყო ძირითადად გამოყენებული და შემდეგ იგეგმებოდა მისი ცხელების სასტუმროდ გადაკეთების, ცხელების კლინიკად გადაკეთება, მაგრამ საჭიროება აღარ დამდგარა. ამ ეტაპისათვის ახლა სიმართლე რომ გითხრათ, უფრო მეტად აღჭურვილები მომზადებულები კლინიკები უფრო არიან, ვიდრე შეიძლება ითქვა აბასთუმნის ფილტვის ცენტრი, მაგრამ თუ შემდგომში როგორც გითხარით, საჭიროება გაჩდება დამატებით კიდევ საწო ეს ორი ეს სამი კლინიკა, ანუ ბორჯომი, ადიგენი და სპინძა რომ ჩაერთვება, შესაბამისად ამათი ჩართვით დამატებით კიდევ 70-მდე საწო ფონდი დაემატება და თუ კიდევ გახდა საჭიროება იმისა რომ დაემატო, შესაბამისად განიხილება, მაგრამ ამ დროისათვის აქტიურად არ მიმდინარეობს მუშაობა აბასთუმნის ფილტვის ცენტრის კოვიდ კლინიკად გადაკეთებად. განხილვის დონეზე შეიძლება ითქვას, რომ სარეზერვოდ გამოყენებული იქნება, მაგრამ საჭიროება ამ დროისათვის ის კლინიკები ფიქრობთ, რომ აულენ იმ ნაკადს, რაც გვაქვს, შესაბამისად იმ შეზღუდვებიდან გამომდინარე, რაც წესდება, ფიქრობთ, რომ შემცირდება მატებაც ინფიცირების და თუ შემდგომში დაგჭირდა კიდევ დამატებითი საწოლ ფონდი, შესაბამისად რა თქმა უნდა განიხილება ყველა ის შესაძლებლობა, სადაც შეიძლება მოიწყოს კლინიკა. ანუ თქვენ ამბობთ, რომ ამისი საჭიროება არ არის და თან ტექნიკური ანუ ტექნიკურად აღჭურვილი არ არის ფილტვის ცენტრი? თავისთავად ყველა ჭირდება დამატებით, როგორც კლინიკად რაღაცა გარკვეული ასე ვთქვათ რესურსების დამატება. მე ესე მაქვს ინფორმაცია, მე არ ვარ ამ დარგის სპეციალისტი სიმართლე, მაგრამ ზუსტად იმ პირველ რიგებში სვავენ შესაბამის სპეციალისტები იმ საავადმყოფოებს, რომლებშიც მეტად უფრო მალე შეიძლება გადაკეთდეს კოვიდ სასტუმროება, კოვიდ კლინიკება და შესაბამისად ამიტომ ფიქრობ, რომ ეს არის სპეციალისტების გადასაწყვეტი და ისინი წვეთენ პირველ რიგებში, რომელიც შეიძლება კოვიდ კლინიკებად გადაკეთდეს. კერგი, საკმაოდ იმატ არის თმა ქვეყნის მასშტაბითაც 4780 შემთხვევა იყო დღეს და როგორც თქვენ თქვით 96 ადამიანი იყო აქედან სამცხე ჯავახეთში. თუ ასე გაგრძელდა, თუ ასე იმატა ინფიცირებამ, შეძლებს თუ არა რეგიონი მართვას ამ ვირუსის, როგორ ფიქრობთ? იმ ყველაფერს გათვალისწინებით, რაც ჩამოთვალეთ, რომ იგეგმება საავადმყოფო და სამყოფოების დამატება და ასე შემდეგ ადგილების თუნდაც. ამ დროისათვის ბოლო სტატისტიკას თუ შევხედავთ ახლა ჩვენთან რეგიონში, ესეთი მკვეთრი მატება აღარ არის, რაღაცა თითქოს გარკვეულწილად არის გაჩერება ამ 100-მდე რიცხვის, იმიტომ რომ დიდათ ბოლო კვირებია, ბოლო ორი კვირა თითქმის ამ რიცხვს არ გავცელებულვარ და ეს არის თითქოს. თუმცა პიკში შევდივართ, თო ეპიდემიოლოგები ამბობენ, რომ დეკემბრის პირველი ორი კვირა პიკი იქნება. კი ბატონო, არა, ჩვენ მე ამ შემთხვევაში მხოლოდ ჩვენ რეგიონზე ვსაუბრობ, შეიძლება მსაუბრობ. მოგეთ კი ჩვენ რეგიონსაც შეეხება, ხო? კი, მაგრამ ეხლა ამის პარალელურად, როგორც ვიცით, უკვე ხვალიდან შედის დამატებითი შეზღუდვები, რამაც მეტწილად უნდა შეაჩეროს ეს ინფიცირების შემთხვევები და ჩვენ ველოდებით, რომ შეჩერდება გარკვეულწილად ინფიცირების შემთხვევები და შემდგომ დაიკლებს კლებას და ვფიქრობთ, რომ ამ რესურსებით, რა რესურსებით დღეს გვაქვს და რა ის დამატებასაც ვაპირებთ, გავუმკლავდებით იმ ტალღას, რასაც ვფიქრობთ, რომ უნდა იყოს მომავალ კვირაებში და თუ საჭიროება გახდა დამატების, როგორც ავთქვით, არის სარეზერვო შემონახული ის ფართები და ის რესურსები, რაც შემდგომში ჩაერთვება. კი ბატონო, უნდა გითხოთ, იმიტომ რომ ახალციხეშიც ხდება უკვე დიაგნოსტიკა ამ კორონავირუსის, ხო, ამ ტესტების ადგილზე აღება. მე ვიცი, რომ რაღაცა პერიოდის განმავლობაში ძალიან მაღალი ქონდათ მომართვიანობა და ისინი ვერ აუდიოდნენ პასუხების დაბრუნებას, ხო, იგივე სამედიცინო დაწესებულებისთვის თუ ნამბობდნენ საავადმყოფოები, რომ არ შემიძლია ვიღაცას ტესტი გაუკეთო, იმიტომ რომ ლაბორატორიიდან არ მაქვს პასუხი. ახლა თუ შემსუბუქდა მდგომარეობა და რაღაც თუ ველოდებით დეკემბრის პირველ ორი კვირის განმავლობაში, როცა
ესე პიკს ვარაუდობენ ეპიდემიოლოგები თუ გაუმკლავდებით ამ ყველაფერს? ანუ ეს რაცაც თქვენ აღნიშნავთ, რაღაცა რამოდენიმე დღე იყო შეფერხება ლაბორატორიული კვლევების დროულად მიღებასთან დაკავშირებით, პასუხების დროულად მიღებაზე, ეს სხვადასხვა რამით იყო განპირობებული. ერთ-ერთი ფაქტორი იყო ის, რომ ჩვენი ადგილობრივი ლაბორატორია, რომელიც ჩართულია ნიმუშების გამოკვლევაში, ამ ლაბორატორიის რამოდენიმე თანამშრომელი დაინფიცირება მოხდა და შეფერხება მოხდა მისი მუშაობის. ამ დროისთვისაც აღნიშნული ლაბორატორია შეჩერებული აქვს მუშაობა და ამან გამოიწვია რამოდენიმე დღით შეფერხება, სანამ მოხდებოდა ამ საკითხის დამენეჯმენტება და სხვა ლაბორატორიებში ამ ნაკადის მიმართვა. დღეს მდგომარეობით უკვე გამოსწორებულია ეს თავისთავად, უკვე დაახლოებით 48 საათში ნიმუშის არებიდან უკვე პასუხები გვაქვს ინფიცირებასთან, ან დადებითი, ან უარყოფითი თავისთავად, და ფიქრობთ, რომ უკვე მომავალი კვირიდან ახალციხის ლაბორატორია კვლავ ჩაერთვება ამ ჯაჭვში და შესაბამისად უფრო მეტად გაუმჯობესდება ეს ჩვენი დრო ნიმუშის არებიდან საბოლოო პასუხის მიღებამდე. თუ ახლახანდა იყო ლაბორატორია მუშაობა, რა პერიოდი მუშაობა და რამდენი ხანია რა შეჩერებულია? თუ სწორედ მახსოვს, დაახლოებით 2 თვემდე იმუშავა ლაბორატორიამ და შეჩერებულია უკვე 2 კვირა. კი ბატონო, ერთ-ერთ კიდე მტკივნეულ, ასე ვთქვათ, მშობლებისთვის მტკივნეულ თემაზე უნდა გადავიდეთ. რამდენი სკოლა და ბაღია შეჩერებული, მაინტერესებს დისტანციურ სწავლებაზე რამდენი გადავიდა და რაც შეეხება მშობლებს, ახალციხეში 1800-მდე მოსწავლის მშობელი მინისტრის გადაწყვეტილებას ელოდება გადავლენ თუ არა დისტანციურ სწავლებაზე. სკოლები, ჩვენ გუშინ მოვისმინეთ მინისტრის განცხადება, რომ საქართველოს მასშტაბით არ გადავლენ საჯარო სკოლები დისტანციურ სწავლებაზე გარდა დიდი ქალაქებისა, თუმცა მშობლებს ესეთი მოთხოვნა აქვთ, უფრო კონკრეტულად პირველი სკოლი 900 მშობლის ხელმოწერა აქვს დირექტორს, მე-6-დან 177-ის, მე-3 სკოლიდან 600-ის და ასე შემდეგ. არა მხოლოდ ქალაქის სოფლის სკოლებზეც აქვს საუბარი, სადაც მოითხოვენ ეს მშობლები დისტანციურ სწავლებაზე გადასვლას. თუ გაქვთ განათლების სამინისტროდან იგივე რაიმე პასუხი ამასთან დაკავშირებით, ან თუ ჩართული ხართ ამ პროცესში თქვენც? დიახ, დღეის მდგომარეობით რეგიონში 52 სკოლა დისტანციურზე გადასული. როგორც ანუ ამ შეზღუდვებში ვკითხულობთ, ძირითადად იმ დიდ ქალაქებში გადავიდა სრულად დისტანციურზე ყველა საჯარო სკოლა. შესაბამისად ჩვენთან რჩება აქტიური სასწავლო პროცესები, მაგრამ ჩვენთან არ ხდება კონკრეტულად იმ სკოლების დისტანციურზე გადასვლა, სადაც ფიქსირდება რაიმე ინფიცირება ან მასწავლებლის ან მოსწავლის და ეს აჩენს რისკს, რომ გავრცელდეს. შესაბამისად შეუფერხებლად ხდება ამ სკოლებში, ამ სკოლების ან ნაწილობრივ დისტანციურზე გადასვლა, თუ შესაძლებელია ნაწილი გადავიდეს და ამან არ შეაფერხოს ან მეორე ნაწილის სასწავლო პროცესი, ხოლო თუ აღნიშნული პირების თვითიზოლაციაში გადაყვანა შეაფერხებს სასწავლო პროცესს, შესაბამისად მთლიანად სკოლის გადასვლა ხდება მთლიანად თვითიზოლაციაში და დისტანციურ სწავლებაზე. აქედან გამომდინარე, იგივე პრინციპით გრძელდება ჩვენს რეგიონში. თუ სკოლებში ეპიდემიოლოგების მოკვლევის შესაბამისად არის იმისი საფრთხე, რომ აღნიშნული სკოლა შეიძლება გავრცელება იყოს მაღალი და არის საფრთხე ინფიცირების გავრცელების, მაშინ ხდება გადაწყვეტილების მიღება მინისტრის მიერ, ხდება მიწერილობა, როგორც თქვენ თქვით, შუამდგომობა რესურს ცენტრის და მინისტრი რეგულარულად გადაწყვეტილებს ამ კონკრეტული სკოლის დისტანციურზე გადაყვანასთან დაკავშირებით. ეს სულად არის განათლების სამინისტროს კომპეტენცია, ამასთანავე პარალელურად, რა თქმა უნდა, ეპიდემიოლოგების მიერ ხდება სიტუაციის შესწავლა და ამის შემდეგ ხდება გადაწყვეტილების მიღება. ამ ასე ვთქვათ, პროცესში რა თქმა უნდა ჩვენც ვართ ჩართულები, ჩვენი მხრიდანაც როგორც მომართავენ, ან სკოლები თუ მომართავენ, ან მშობლები თუ მომართ, თუ ქონდათ ესეთი მომართვა? არა, ჩვენ არ მომართავენ, იქიდან გამომდინარე ჩვენ არ ღებულობთ გადაწყვეტილებას. როგორც გითხარით, ამ პროცესში არის ჩართული ეპიდემიოლოგები და განათლების სამინისტრო. ეპიდემიოლოგების რეკომენდაციით ხდება მინისტრის მიერ გადაწყვეტილების მიღება სკოლის დისტანციურ სწავლებაზე გადაყვანა არ გადაყვანასთან დაკავშირებით. როგორც ვთქვათ, როცა სკოლაში 100-მდე მოსწავლე, 100-ობით მოსწავლე უფრო სწორად სწავლობს, არ არის მაღალი რისკი იმისთვის, რომ ვირუსი სწრაფად გავრცელდეს?
თუ ინფიცირება არ არის სკოლაში და იცავენ იმ წესებს, რა წესებიც არის დადგენილი, შესაბამისად რისკი დაბალია, რა თქმა უნდა. მაგრამ ჩვენ საუბრობთ ფულზე, იმ შემთხვევაში თუ ყველა როცა ასობით მოსწავლეებს და ასობით მეც მოსწავლეებია ძალიან ფულია, ხო? ეგ მეც აღვნიშნე ზოგან ზუსტად ეგ საკითხი, თუ ინფიცირება დაფიქსირდა და ეს ინფიცირება ქმნის საფრთხეს, შესაბამისად დაუყოვნებლივ ხდება ამ სკოლის დისტანციურ სწავლებაზე გადაყვანა. და თუ არ არის ინფიცირება სკოლაში, შესაბამისად ვირუსი საიდან და გავრცელდეს, ხო, საიდან და დაინფიცირდეს. ანუ ფიქრობთ, რომ ამ სკოლებში, რომლებიც სწავლობენ, ინფიცირება არ არის? ფიქრობთ, რომ ამ სკოლებში თავისთავად. როი ხოს ინფიცირება დაფიქსირებული, შესაბამისად იქნება ეს სკოლა დისტანციურ სწავლებაზე გადასული, იმიტომ რომ აქ პრობლემა დისტანციურ სწავლებაზე გარკვეულწილად, რა თქმა უნდა, არის ალბათ ტექნიკური პრობლემები, მაგრამ ფაქტია, რომ თლიანადაც იყო ქვეყანა დისტანციურ სწავლებაზე გადასული და გაართვა თავი ამას და დღესაც რო დადგეს საჭიროება, შესაბამისად დღესაც მოხდება თლიანად გადასვლა. იქიდან გამომდინარე, რომ ისევ და ისევ ამ ეპიდემიოლოგების და ამ საკითხში პროფესიონალი პირების მიერ მოხდა ესეთი გადაწყვეტილების მიღება, შესაბამისად ითვლება, რომ ნაკლებ სახიფათოა და ამიტომაც აღნიშნულ იმაში, რა ქვია, არადით ქალაქებში და დანარჩენ ქვეყნის დანარჩენ კუთხეებში დარჩა სწავლება ისევ ჩვეულებრივ რეჟიმში. კი ბატონო, კარგი, გადავიდეთ კიდევ ერთ საკითხზე, ახალ შეზღუდვებსაც შეეხება, რაც გუშინ გაგვაცნო მთავრობამ. კონკრეტულად რომელი შეზღუდვები შეეხება? ვთქვით, რომ საჯარო სკოლებს არ ეხება ეს შეზღუდვები, ჩვენ უბრალოდ ამ რეგიონის სკოლებს არ ეხება დისტანციურ სწავლებაზე გადასვლის შეზღუდვა, ანუ არ შეიზღუდებიან. რა შეზღუდვები ეხება ჩვენს რეგიონს კონკრეტულად და რაც ყველაზე მეტად დაინტერესებს ჩვენს მენას და მაყურებელს, საქალაქთაშორისო ტრანსპორტია, მუნიციპალური ტრანსპორტი, ამით დავიწყოთ და შემდეგ უკვე გადავიდეთ სხვა შეზღუდვებს. როგორც ვიცით, გადაწყვეტილება იქნა მიღებული, რომ არ იყოს ესე ვთქვა მთლიანი ლოკდაუნი გამოცხადებული ქვეყანაში და ეს წერტილი უნდა მოხდა შეზღუდვები იმ დიდი მობილობის ქალაქებში და იმ ასე ვთქვათ დიდი მობილობის ეკონომიკურ ობიექტებზე, რომლებიც უფრო მეტი საფრთხის შემცველია. რა თქმა უნდა, ახლა წელან სკოლებზე საუბრობდით და სხვა მიმართულებითაც შეიძლება იგივე კითხვა გაჩნდეს, რომ თუ სიტყვაზე კვების ობიექტში შეიძლება პირ დაინფიცირდეს, შეიძლება სხვაგანაც დაინფიცირდეს, მაგრამ ამ ყველაფერსაც თავისი რისკის ასე ვთქვათ მაჩვენებელი, სად უფრო მაღალი რისკია და სად უფრო შედარებით ცირია მცირე რისკია. შესაბამისად აქ გადაწყვეტილები, რა თქმა უნდა, ყველაზე ეფექტური შეიძლება ითქვას, რომ სრული ლოკდაუნია, მაგრამ ეს სრული ლოკდაუნი თავისთავად იცით, რომ იწვევს ეკონომიკაზე ძალიან ძლიერ დარტყმას და ამიტომაც დანის პირზე გავლა უწევს, ასე ვთქვათ, ჩვენს ხელისუფლებას, რომ ეს ოქროს შუალედი დაიკავოს ადამიანის ჯანმრთელობასა და ეკონომიკის გადარჩენას შორის და ამიტომ მოხდა წერტილოვანი შეზღუდვები. ამ წერტილოვანი შეზღუდვებიდან ჩვენ რეგიონს რაც შეეხება, ძირითადად არის ეს კვების ობიექტები, არის ასე ვთქვათ კულტურული და სპორტული ღონისძიებების შეზღუდვა და ასევე ტრენინგები და ამდაგვარი აქტივობები არის შეზღუდული. რაც შეეხება სავაჭრო ობიექტებს, რაც შეეხება გერგი სავაჭრო ობიექტები, მაგალითად ტანსაცმლის მაღაზიები, ვთქვათ, მსმენელისთვის რომ იყოს უფრო მეტად გასაგები, შეიზღუდება მათი შეძენა რა იმის თუ არა? ამ დროისათვის სავაჭრო ობიექტები და ასევე შიდა ტრანსპორტი, მუნიციპალური ტრანსპორტი და საზოგადოებრივი ტრანსპორტი, ეს მუნიციპალურ დონეზეა და არა საქალაქთაშორისო. საქალაქთაშორისო, როგორც ვთქვით, სრულად აკრძალულია და შეზღუდულია ქვეყნის მასშტაბით. რაც შეეხება შიდა ტრანსპორტსა და სავაჭრო ობიექტებს, ამ დროისთვის, ამ ეტაპისათვის ჩვენს რეგიონში არ არის შეზღუდული. მაგრამ იქიდან გამომდინარე, ეპიდემიური სიტუაციიდან გამომდინარე, ამან თუ ამ ასე ვთქვათ გახსნილობამ თუ გამოიწვია დამატებით ტალღის მატება, შესაძლებელია, რომ ადგილობრივ დონეზე, უკვე რეგიონალური შტაბის დონეზე მოხდეს გარკვეული შეზღუდვების დაწესება.
მაგრამ დღეის მდგომარეობით არ იზღუდება ჩვენთან რეგიონში არც სავაჭრო ობიექტების ფუნქციონირება, რა თქმა უნდა იმ წესების დაცვით, რაც დადგენილია ჯანდაცვის სამინისტროს მიერ და არ იზღუდება არც ტრანსპორტის გადაადგილება. ამ დროისთვის შეზღუდულია მხოლოდ გამეორდებ კვების ობიექტების მუშაობა სრულად და ის სპორტულ კულტურული ღონისძიებები და ტრენინგებისა და მსგავსი აქტივობების ჩატარება. ასევე, როგორც ვიცით, 21 საათიდან დილის 5 საათამდე სრულად აკრძალულია გადაადგილება და ეს არის ჩვენი რეგიონის ძირითადი შეზღუდვები, რაც დღეს შემძლია თქვა. ანუ ფორფე რომ დავაკონკრეტო, თუ მე მაგალითად ცხოვრობ ახალციხეს, რომელიმე სოფელში, იქიდან ახალციხეში ჩამოსვლისთვის პრობლემა არ შემექმნება. ასევე თუ მე ცხოვრობ ახალციხეში და მინდა თბილისში წასვლა, არც ამაზე შემექმნება პრობლემა? თუ თქვენ ცხოვრობთ ახალციხეში, თბილისში და გინდათ წასვლა თბილისში საკუთარი ავტომობილთან ტაქსის მეშვეობით, არ შემექმნებათ პრობლემას. საზოგადოებრივი ტრანსპორტი საქალაქთაშორისო არის შეზღუდული, მაგრამ სოფლის მცხოვრებლებს, რომლებსაც უნდათ ადმინისტრაციულ ერთეულში ჩამოსვლა, ეს ტრანსპორტი არ შეიძლება. კი ბატონო, აგრარულ ბაზრობაზე მინდა კითხოთ, საკვირაო ბაზრობა არის ხოლმე ბაზარში, ხო ჩვენთან საკვირაო ბაზარია, ძალიან ბევრი ადამიანი ჩამოდის სოფლიდან იმისთვის, რომ რაღაც სოფლის მეურნეობის პროდუქტი გაყიდოს. ამას თუ ექნება, ამისთვის თუ ექნება შეზღუდვა, იმიტომ რომ ჩვენ გვახსოვს პირველი ტალღის პერიოდში იმისთვის, რომ არ გადაადგილდებოდნენ პირბადით ბაზრის ტერიტორიაზე ადამიანები, დაჯარიმდა კიდეც აგრარული ბაზარი. შემდეგ უკვე დაკეტვაც მოხდა მისი. ეს მდგომარეობით, როგორც გითხარით, ეს შეზღუდვები ჩვენს რეგიონს არ ეხება, ბაზრების და ბაზრობების ფუნქციონირებას აგრძელებენ ჩვენ რეჟიმში, მაგრამ ის პირბადის გამოყენება ისევ და ისევ სავალდებულოა, რა თქმა უნდა, და შესაბამისად თუ ვინმე პირბადით გადაადგილება ქუჩაშიც კი ისიც დაჯარიმდება და რაც განსაკუთრებით მსგავს თავშეფეს ადგილებს. ამიტომაც მინდა კიდევ მოუწოდო ჩვენს მოსახლეობას იმასთან დაკავშირებით, რომ აქტიურად გამოიყენონ პირბადე, ის დეზინფექციო საშუალებები და ყველა ის ასე ვთქვათ რეკომენდაციები გაითვალისწინონ, რომელსაც გვაძლევენ ჩვენი მედიკოსები, იმიტომ რომ თუ არა თითოეული ჩვენთაგან ის დამოკიდებულება, სწორი დამოკიდებულება და თითოეული ჩვენთაგან ჩვენს თავს თუ არ დაუწესებთ იმ შეზღუდვებს, რაც დადგენილია, თუ არ დავიცავთ სოციალურ დისტანციას, თუ არ მოვიხმართ პირბადეებს, ალბათ მხოლოდ სახელმწიფოს თავისი რესურსი და თავისი შეზღუდვებით ძალიან გაუჭირდება მართვა ჩვენ ასე ვთქვათ ინფექციის და მისი გავრცელების შეგავება. გადაცემის ბოლოსკენ მივიდივართ, კერგი და მინდა ბოლო კითხვა დაგისვა. როგორც წეღან აღნიშნე შენ, 28 ნოემბრიდან უკვე ღამით გადაადგილება, ღამის 9 საათიდან დილის 5 საათამდე გადაადგილება იკრძალება როგორც ფეხით, ასევე ტრანსპორტით, მხოლოდ ორი დღე იქნება გამონაკლისი, როგორც პრემიერმა თქვა, ეს იქნება ახალი წელი და ეს იქნება შობა 6 იანვარი. თუმცა მოხდა ისე, რომ რელიგიური უმცირესობებმა გამოთქვეს პროტესტი და უფლებადამცველებმა ამასთან დაკავშირებით, რომ მაგალითად საშობაო დღესასწაულზე ღამის თებაზე არ ნება თქვა სომხურ სამოციქულო ეკლესიის წარმომადგენლებსა და კათოლიკეებს წირვაზე დასასწრებად გადაადგილების საშუალება, ანუ ეზღუდებათ ეს საშუალება. თუმცა დღეს მოვისმინეთ კიდევ მეორე განცხადება კაპიტან ვიცეპრემიერის მაილც კიტიშვილის, რომელმაც თქვა, რომ აი ამ ღონისძიებებს დაგეგმავენ ადგილობრივი საკოორდინაციო შტაბები. რეალურად ფიქრობთ, თქვენ გულისხმობთ საკოორდინაციო შტაბში, როცა ამბობთ ადგილობრივ თვითმმართველ ლობებში შექმნილ შტაბებზე, როგორ დარეგულირდება ეს პროცესი, ექნება თუ არა თქვა იგივე კათოლიკეებს, თუ არიან ჩვენთან პროტესტანტული ეკლესია, არ ვიცი, პროტესტანტებსა და სომხურ სამოციქულო ეკლესიის წარმომადგენლებს დღესასწაულებზე მისვლის შესაძლებლობა? დიახ, ეს შეზღუდვები ვრცელდება საქართველოს მთელ მასშტაბზე, მაგრამ ზუსტად იმ მრავალფეროვნებიდან და გამონაკლისებიდან გამომდინარე შესაძლებელია გადაიხედოს ეს საკითხი. ჩვენ მუშაობთ ამ თემაზე, ამ დროისათვის მიმდინარეობს კონსულტაციები, როგორ და რანაირად შეიძლება ამ სხვა რელიგიური კონფესიებისთვისაც საშუალების მიცემა და მეანთი ასე ვთქვათ საშუალების აღსანიშნავად და ღვთისმსახურების განსახორციელებლად. ამ დროისთვის კონკრეტულს ვერაფერს ვერ გეტყვით, იმიტომ რომ როგორც ვთქვი, სამუშაო რეჟიმია,
და სამომავლოდ რა თქმა უნდა გავასაჯაროებთ ამ გადაწყვეტილებას და ექნება საზოგადოებას სრული ინფორმაცია თუ როგორ უნდა მოიქცეს შეზღუდვები ისე რომ არ დაარღვიოს შეზღუდვები და ვფიქრობთ რომ არ იქნება ეს პრობლემა მოხერხდება იმ შეჯერება იმ ჩვენი პოზიციის რაც ჩვენ მოსახლეობის ინტერესებს ასე ვთქვათ დაიცავს და სრულად იქნება ყველას ინტერესი გათვალისწინებული. ი ბატონო, მადლობა და სულ ბოლო კითხვა, რამდენად გაუმკლავდებით მეორე ტალღას, როგორ ფიქრობთ აი ამ ვირუსის? მუნიციპალიტეტებიდან იყო რაღაცა ბიუჯეტები გამოყოფილი პირველი ტალღის დროს, საგანგებო ბიუჯეტი ერქვა ამას და ნაწილობრივ მოხმარდა სოციალურად დაუცველი ადამიანებს, ხო, და მათ საჭიროებებს. მეორე ტალღისთვის თუ არის გათვალისწინებული თან ადგილობრივ თვითმართველობებში და რამდენად მზად ვართ იმისთვის, რომ რაღაცას ძლიერი ტალღა დარტყმა ავიცილოთ, თქვა თავით. მიუხედავად იმისა, რომ სამწუხაროდ ჯერ ისევ მზარდია ეს ციფრები, მინდა რომ აი მეტნაკლებად პოზიტიურად ვარ ზოგადად მე განწყობილი და ესევე პოზიტიურად დავასრულოთ უნდაც ეს ჩვენი გადაცემა და ფიქრობ რომ ეს შეზღუდვებით, ფიქრობ რომ ის ჩვენი დამოკიდებულებაც, რომელიც პირველი ტალღის დროს გამოიჩინა ჩვენმა მოსახლეობამ და ნამდვილად შეიძლება ითქვას, რომ სამაგალითოდ ვიცავდით იმ წესებს, რაც დადგენილი იყო და ალბათ მეორე ტალღის დროსაც იგივე დიდი პასუხისგებლობით მოვეკიდებით ამ ყველაფერს, ფიქრობ რომ ეს ყველაფერი შეაჩერებს ამ ტალღას და პირიქით კლებისკენაც წავალთ და რაც შეეხება მუნიციპალიტეტების აქტივობებს აქვს ყველა მუნიციპალიტეტს ასე ვთქვა დავალება მიცემული და მიმდინარეობს მუშაობა იმასთან დაკავშირებით რომ მაქსიმალურად შეუმცირდოთ ჩვენ მოსახლეობას ის რთული პერიოდი და მაქსიმალურად შეუმსუბუქოთ ეს რთულად გადასატანი სიტუაცია შეიძლება სრულად ყველას ასე ვთქვათ ეს შეზღუდვების გამო იქნება თუ ვირუსის გამო დაკარგული სამუშაო ადგილები ან შემოსავალი სრულად ვერ უზრუნველყოს და ვერ ანაზღაუროს მუნიციპალური ბიუჯეტიდან ან სრულად ვერ მოახდინოთ კომპენსირება, მაგრამ შევეცდებით რომ მაქსიმალურად შევამსუბუქოთ ეს დარტყმა და ამაზე მუშაობენ მუნიციპალიტეტები და ამ კონკრეტულ აქტივობებზეც ალბათ მომავალ კვირაში კონკრეტული განცხადებები გაკეთდება ჩვენ მხრიდან. გადაცემაში ჩართვისთვის დაგემშვიდობები ჩვენს მენას და მაყურებელსაც დაგემშვიდობები. გეტყვით რომ დღეს საუბრობდით კორონავირუსის მიერ გამოწვეულ პანდემიაზე. ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო სამცხე-ჯავახეთში სახელმწიფო რწმუნებულის აპარატის უფროსი გიორგი მიხელაძე. მადლობა გიორგი ნახვამდის. მადლობა, მოგესალმებით.